თბილისის საჭადრაკო აკადემიამ ცნობილი ქართველი მწვრთნელის იური ჩიქოვანის 80 წლის იუბილეი აღნიშნა. საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, მსოფლიოს საჭადრაკო სამყაროში გამორჩეული თეორიტიკოსი. იური ჩიქოვანის მოსწავლეები სხვადასხვა დროს ისეთი ქართველი დიდოსტატები იყვნენ, როგორებიც არიან მაია ჩიბურდანიძე, ნინო გურიელი და ზურაბ აზმაიფარაშვილი. ჩიქოვანი ასევე გახლავთ ქართული გენეოლოგიური საზოგადოების პრეზიდენტი. Ძალიან დიდ მნიშვნელობას წარმოადგენს, სწორედ მივახციე ფოტონიურას უშუალო მცდელობის დროს. ამას თავის დროზე მოყვა გახმაურებული, ესე თქვა, მოგება მსოფლიო ჩემპიონთან ანატოლი კარპოვთან. და მაგრამ ეს არ არის მარტო იურა ჩიქოვანი არ ყოფილა მარტო ჩემი მცველი, იურა ჩიქოვანის ხელებში გაიარა ძალიან ბევრმა მოჭადრაკემ, მათ შორის ალბათ ყველაზე ღირსეულმა ეს არის მაია ჩიბურდანიძე. ასე რომ და ნინო გურიელმა.